მოდი მეგობრებო, ჩვენ გავაგრძელოთ ჩვენი განათლება, სანამ ეს ქვეყანა თავზე დაგვემხო და სანამ ეს ქვეყანა პირდაპირ ხელიდან გამოგვეცალა იაკობის საიდუმლო წიგნი. წერილი იაკობისა. თქვენ ხედავთ აქ ჩასმულია სიტყვები ბრჭყალებია თუ რაც არის და არ არის სრულყოფილად დაწერილი, ასე იგი სიტყვა იყო დამახინჯებული და ვერ გაიგეს რა სიტყვა არის და ამიტომ ასე არის აღწერილი. მოკლედ რაღაცისთვის მიწერილი. მოგეცეს მშვიდობა მშვიდობისაგან, სიყვარული სიყვარულისაგან, წყალობა წყალობისაგან, წმენარ წმენისაგან, სიცოცხლე უბიწო ცხოვრებისაგან. ყველა არ არის აქ გამეორება, მეგობრებო, ესე იგი წყალობა არის, არსებობს და წყალობისაგან უნდა მოგვეცეს, რწმენარ წმენისაგან, სიცოცხლე სიცოცხლესაგან და ასე შემდეგ. შენი თხოვნის პასუხად მხოლოდ შენ და არავის შენს გარდა გიგზავნის საიდუმლო წიგს, რომელიც მე და პეტრეს მაცხოვარმა გაგვანდო. მიუხედავად იმისა, რომ წმინდათა წინამძღოლი ხარ, იფრთხილე ბევრს ნურვის გაუზიარებ აქ დაწერილ საიდუმლოებს. რადგან მაცხოვარს არ სურდა ყველაფრის ყველასთვის გაეღო ეს და არ სურდა გაეზიარებინა მათ შორის ჩვენს 12 მოწაფეთა შორის, კურთხეული იყოს იგი, ვინც ამ ტრაქტატის რწმენასა ხპოვებს. 10 თვის წინ სხვა საიდუმლო წიგნი გამოგიგზავნემ, რომელიც მაცხოვარმა გამანდო. მიიღე ის წიგნი ჩემთვის, რომ როგორც იაკობისთვის, განხელილი ხოლო ეს წიგნი, წერტილი. ალბათ ეს წიგნი გადათარგმნეო ან გააზიარეო ან ასე შემდეგ. თავი მეორე. იჯდა 12 მოწაფე, იხსენებდა ყველაფერს, რაც მაცხოვარმა პირდაპირ თუ ირიბად უთხრა მათ და წიგნებად წერდნენ. ჩემი მოგონებები ჩემს წიგში ავხწერე. ჩვენგან წასვლის შემდეგ ვეძიებდით მას და აჰა, მაცხოვარი გამოგვეცხადა. კუდრეთით აღდგომიდან 549 დღეს მოვიდა იგი. უთხარით მას, მიგვატოვე და წახვედით ჩვენგან. გვითხრა იესომ, არა თუმცა იმ ადგილს დავუბრუნდები, საიდანაც მოვედი, წამოდით თუ ჩემთან ერთად წამოსვლა გინდათ. მიუგეს მას, წამოვალ თუ გვიბრძანებ. თქვა მან, ჭეშმარიტად გეტყვით, ვერავინ შევაცა დასასუფეველში ჩემი ბრძანებით, არამედ მხოლოდ თქვენი სისავსით და დაიმკვიდრებთ მას. იაკობ პეტრე, მოდით შემდა, რომ აგავსოთ თქვენ. გაიგეთ მეგობრებო, ვერავინ შევა ჩემი ბრძანებით, არამედ თქვენივე სისავსით შეხვალთ სასუფეველშიო. როდესაც მოუწოდა ორს, გვერდში დაიყენა და უთხრა: გაეგრძელებინათ იმის კეთება, რასაც აკეთებდნენ. ამბობდა მაცხოვარი: კეთილად მოგებყრნენ, ვერ შეიცნეს. რაღაცა ვერ შეიცნეს. აღვსება გნებავთ, მაგრამ მთვრალია თქვენი გული. ვაი სირცხვილო, რომ არა გნებავთ გამოფხიზლება. დღევანდელ დღეს როგორ გავს? ამიერიდან ძინარე ანდამ გვიძარეს. გახსოვდეთ, რომ ადამიანების შვილნი იხილეთ და მასთან საუბრობდით, უსმენდით მას. სირცხვილი მას, ვინც ადამიანის შვილს უსმენდა. კურთხეულია, ვისაც არ უნახავს იგი, არ დამდგარა მასთან, არ გასაუბრებია, არ შეუსმენია მისი ნაუბარი. თქვენია სიცოცხლე. ვერ გავიგე. ამიერიდან ძინარეს ანდამ გვიძარეს. გახსოვდეთ, რომ ადამიანის შვილი იხილეთ და მასთან საუბრობდით, უსმენდით მას. სირცხვილი მას, ვინც ადამიანის შვილს უსმენდა. კურთხეულია, ვისაც არ უნახავს იგი, არ დამდგარა მასთან, არ გასაუბრებია, არ შეუსმენია მისი ნაუბარი. თქვენია სიცოცხლე. იცოდეთ, თქვენი ავადობისას განგკურნათ, რომ
ემეფათ ქვენზე, სირცხვილი მას, ვინც თავის სნეულებით ხარობს. სნეული იქნება სამარადისოდ. ხდებით, მეგობრებო? ადამიანი, რომელიც სულ სნეულია და არ უნდა გამოჯანმრთელება და თვლის, რომ ეს ნორმალურია, ანუ სირცხვილი მასო გეუბნებათ რა. კურთხეულია, ვინც ავად არ ყოფილა და სნეულება პირველ ნიშნებისთანავე აღგავა. თქვენია უფლის სასუფეველი. ხო და ასე გეტყვით თქვენ, სავსენი იყავით და სიცარიელეს არ მისეთ ალაგი. ასე უთხრა პეტრემ, სამჯერ გვითხარი, სავსენი იყავითო, მაგრამ ისედაც სავსენი ვართ. მიუგო მაცხოვარმა, იმიტომ გითხარით სავსენი იყავით მეთქი, რომ ეგ სავსება არ გაუშვათ, რადგან ვინც მას უშვებს, ვერ გადარჩება. სავსეთ ყოფნა სასიკეთოა და მისი გაშვება კი ცუდი, ხოლო ასევე კარგია, როდესაც უშვებდა. სავსეობაზე ალბათ გაგახსენდათ მენელსაცხებელი დედებიც, ხო? რომ ზეთი გამოელევათ. ცუდია, როცა აღივსები, ვინაიდან ვინც აღივსო, მან გაუშვა კიდეც. ხვდებით? ანუ ნახეთ, ესე იგი, ჩვენ სავსება გვაქვს და თუკი ჩვენ ამ სავსებას გავუშვებთ, კვლავ უნდა აღივსოთ, მაგრამ ეს არის ცუდი. ვინც გაუშვა, ისე არ აღვსილა, როგორც აღვსილია აღვსებული, ხოლო ვინც აღივსო, ბოლოში გავიდა. ხო და როდესაც აღვსება შეგიძლია, გაუშვებ კიდეს და გაშვებისას კვლავ სავსე იქნები. მას აღვსებულ ქონდეს სამშვინველი. ესე იგი, სამშვინველი, მეგობრებო, არის ესეთი რა, რაც უნდა იყოს სრულიად სავსე. სამი შვინველი, აი პირდაპირ გეუბნება რა, რომ იმ სამი არსიდან, რომელიც ჩვენ გვაქვს, ხო, ფიზიკური, მენტალური და ასტრალური, ამ სამშვინველს აქვს კიდე შვიდი, უფრო სწორედ აქ შვიდი არ არის მოყვანილი, აქ არის შვი, სამი შვინველი, ანუ სამი შვინველი, ასტრალური, მენტალური და ფიზიკური ველი. აქ სამშვინველი პირდაპირ ეგ სიტყვაა, განვიხილოთ. სამშვინველი, სამი შვი, ნარი, ველი, ხო? ანუ სამება ვიცით რაც არის, მამა, ძე და სულიწმინდა, სხეულში არსებობს ეს სამი, ფიზიკური, მენტალური და ასტრალური. შვი ვიცით რაც არის, რომ უნდა წარმოქმნა. ნარი არის, ნარი არის, არ ვიცი რა არის, და ველი კი ვიცით რაც არის, ველი, ხო? დავაკვირდეთ ამ სიტყვას, სამშვინველი რას ნიშნავს, გავაგრძელოთ. ვუპასუხე და ვუთხარი მას: მასწავლებელო, შენ გმორჩილებთ ჩვენ, აჰა, მივატოვეთ დედა მამა, დედმამა, აჰა, მივატოვეთ დედმამა, ჩვენი სახლები და შენ გამოკრევით. ძალთაგან აღგვკაზმე, რომ არ წარგვწმინდოს ეშმაკმა. უხ, თამარ, რა გჭირს? თქვა მაცხოვარმა: რა ყრია იმაში, რომ უფლის ნებას აღასრულებ, მაგრამ მისი გულუხობის ნატამალი არ გაქვს გულში? სწორედ ასე არ გაცუდებს სატანა? გაცდუნებს სატანა? ხოლო ზეციერი მამის ნების აღსრულების დროს თუ გაცდუნა ეშმაკმა და დიდად გაგაწვალა, ჭეშმარიტად გეტყვი მამამ, შეგიყვარა, ჩემს თანასწორად დაქვსა და გამოგარჩია. რაო, რაო, რაო? სწორედ ასე არ გაცდუნებს სატანა? როგორ? რა ყრია იმაში, უფლის ნებას აღასრულებ, მაგრამ მისი გულუხობის ნატამალი არ გაქვს გულში? აჰა, ჩვენი საპატრიარქო ნამხელია უკვე. სწორედ ასე არ გაცდუნებს სატანა? ხოლო ზეციერი მამის ნების აღსრულების დროს თუ გაცდუნა ეშმაკმა და დიდად გაგაწვალა, ჭეშმარიტად გეტყვი მამამ, შეგიყვარა, ჩემს თანასწორად დაქვსა და გამოგარჩია. განა, მერეც არ შეწყვეტ გვამის სიყვარულს და ტანჯის შიშს არ განაგდებ? განა,
მერი არ შეწყვეტ გვამი სიყვარულს და ტანჯვის არ განაგდებ, შენ ხომ ჩემთვის ავ ხელთ არ უგვემიხარ, არ დაუწამებიათ ცილი, არ შეუკრიხართ ბორკილებით, ჯვარს არ გაუკრიხარ და ზედ არ დაუყრიათ მიწა. ხორცის შეწყალებას ბედავ, როცა გალავნად გებოძა სული. ხორცის შეწყალებას ბედავ, როცა გალავნად გებოძა სული. ყური რომ მოჰკრა შენამდე რამდენი იცხოვრა სამყარომ და შენს მერე კიდე რამდენს იცხოვრებს, მყისვე მიხვდები, რომ შენი სიცოცხლე ერთ დღის ტოლია და შენი ტანჯვა წამის. სიკვდილი მოიწულე და სიცოცხლის სიყვარული დაეწაფე. გახსოვდეს ჩემი ჯვარი და ჩემი სიკვდილი, იცხოვრებ. მივუგე და ასე ვუთხარ მას. მასწავლებელო, ნუ გვეტყვი ჯვარსა და სიკვდილზე, შორსა ვართ მისგან. ასე მიპასუხა მაცხოვარმა. ჭეშმარიტად გეტყვი, რომ ვერავინ ცხონდება თუ ჩემი ჯვარის არ სწამს, რადგან უფლის სასუფეველი იმათია, ვისაც ჩემი ჯვარისას სწამს. სიკვდილის მაძიებელნი იყავით, რომ სიცოცხლის გზაზე მავალმყუდრებად იქცეთ, რადგან იმას ჰპოვებ ადამიანი, რასაც დაეძებ და ის მიეცემა რისკენაც მიდის. მაშ რაღაც შფოთავენ, როცა ეძიებს სიკვდილს, სიკვდილის ძიება ღვთის ცოდნით აღგავსებს. ჭეშმარიტად გეტყვი, ვისაც სიკვდილის ეშინის ვერ გადარჩება, რადგან ცათა სასუფეველი მათია, ვინაც სიკვდილში სათავისოდ სარეცელი ჰპოვა. იუჰუ! ანუ მეგობრებო, ხო გითხარი და რამდენს ვლაყობ და რამდენს ვამბობ, რომ სიკვდილი არის ერთ-ერთი საიდუმლოება, რომელსაც არ უნდა გვეშინოდეს და ვისაც სიკვდილიც არ ეშინია, ის უკვე ცათა სასუფეველშია გადასული. თავი მეხუთე. ვკითხე მე, მასწავლებელო, შეიძლება? შეიძლება მათ და წინასწარმეტყველებდეთ, ვინც წინასწარმეტყველებას გვთხოვს? მრავალ არიან, ვინაც ჩვენი სიტყვის მოსმენისკენ ილტვის. თქვა მან, განა არიცი, რომ წინასწარმეტყველები თავი იოანეს თავთან ერთად მოიკვეთა? განა არიცი, რომ წინასწარმეტყველების თავი იოანეს თავთან ერთად მოიკვეთა? დავეკითხე მასწავლებელო, რას ნიშნავს წინასწარმეტყველების თავი მოიკვეთა? მომიგო მან და ასე მითხრა: როცა შეიცნობ თავი, რას ნიშნავს და რომ წინასწარმეტყველება მოდის მისგან, მაშინ მიხვდები მისი მოკვეთა რა არის. იგავებით გელაპარაკებოდი და არ გესმოდა, პირდაპირ ვამბობ და ისე ვერ იგებ. რასაც ოდავია ქრისტე, მოკლედ ვერ გვაგებინებს რა უნდა რა, მოკლედ ვერ ვიგებთ, არ გვინდა რომ გავიგოთ რა. საცოდავები ვართ ჩვენ, ის კი არა. ხო, ნუ ამ შემთხვევაში იმიტომ რომ ვერ გვაგებინებს, ცუდი გაგებით არ მითქვია საცოდავია, თქო კაცო, ეხა ვიღაცა თიძე დაიხოს ამას. მოკლედ ადამიანი არის საცოდავი, როცა ადამიანს უხსნის და ვერ აგებინებს რა, და გინდა იგავებით, გინდა პირდაპირ, გინდა როგორც, რა ვიცი, ყველანაირად უხსნის და ვერ გვაგებინებს, ვერ. ანუ როცა გაიგებ თავი რას ნიშნავს და რომ წინასწარმეტყველება მოდის მისგან, მაშინ მიხვდები მისი მოკვეთა რა არის. ანუ წინასწარმეტყველება პრინციპში რატო უნდა მოვიკვეთოთ, მე როგორ გავიგე, იცით მეგობრებო? თავიდან მოდის წინასწარმეტყველება და არა ღმერთიდან. ანუ ჩვენი თავიდან ხვდებით. გონება კიდე ვისი შექმნილია, კარგად ვიცით ვისიც შექმნილიც არის. ამიტომ მეგობრებო, ძალიან მნიშვნელოვანია ეს, რაც ითქვა ახლა რა. წინასწარმეტყველება მოდის თავიდან. ეს არის ის, რასაც გვეუბნება ქრისტე, რომ იბოძე ნება და მიყვევი ღვთის ნებას და ნუ იწინასწარმეტყველებ და ნუ რაღაცას ილუზიონირებ. მოკლედ, ფარისევლებმა მოიწვლე და ავიზრახვა განირიდე, რადგან ეხა გეტყვით რატო რა, მე ჩემი დაკვირვების ნიადაგზე მეგობრო რას მივახციე?
ძველი აღთქმა, რომელიც სულ ყველას თავში იყო ის, რომ ქრისტე უნდა განწირულიყო, მართლაც უნდა მომხდარიყო. ნახე, ქრისტე რატო შეეწირა თუ იცით რა? იმიტომ, რომ ყველას თავში იდო ის, რომ ვიღაცა უნდა მოვიდეს და შეეწიროს როგორც კრავი. და ქრისტე აღასრულა ეს, განა იმიტომ აღასრულა, რომ ამის სხვანაირად არ მოხდებოდა. იმიტომ აღასრულა, რომ ყველას თავში რო იდო ეს და ვერ შორდებოდა ამ ერთი კრავის შეწირვას, ხო? ბოლოს და ბოლოს თქვა, იყო ზნება შენი აღასრულე მამა შენო, თუ არ შეიძლება სხვანაირათო რა. ესე ილოცა თაგორის მთაზე. თუ შეგიძლია ამაც დინეო და თუ არ შეგიძლია ესეც მოხდესო, როგორც ნებაა შენიო. და ყველას თავში იდო ის, რომ უნდა შეწირულიყო ეს ადამიანი, ხო? ღმერთ ჩამოსული მისიონერი, რომელიც უნდა შეწირულიყო. ეხლა მე გეკითხებით რა, ყველას თავში ძველი აღთქმის დროინდელი, რომ არ დაეწერათ, რომ არ ეთქვათ, რომ არ ყოფილიყო ყველას თავში ის, რომ ეს კრავი უნდა შეწირულიყო, მოხდებოდა ეს? გეკითხებით რა. ჩემი აზრით არ მოხდებოდა. რა საჭირო იყო ვიღაცის და რაღაცის შეწირვა, ეს მოხდა იმიტომ, რომ ყველას თავში მოლოდინი იყო ეს. ანუ თავი, რასაც ქვია, აი ახლა რაც გითხრა ჩვენ ხმებმა, ხო? გაგვიხილა, რომ როცა შეიცნობ თავი რას ნიშნავს და რომ მიხვდები წინასწარმეტყველება საიდან მოდის, ხო? და მისგან მოდისო, მაშინ მიხვდები მისი მოკვეთა რა არისო. ანუ ეს უნდა მოვკვეთოთ, მეგობრებო. წინასწარმეტყველებს თავი ტყუილა არ მოეკვეთათ. იოანე ნათლისმცემელს, რომელიც წინასწარმეტყველება და ტყუილა არ მოეკვეთა თავი, მეგობრებო. თორე რატო უნდა მოკვეთილიყო, თუ წმინდანი იყო, თავი რატო უნდა მოკვეთილიყო მას? მოკვეთოდა. იმიტომ რომ წინასწარმეტყველება არის ცოდვა, მეგობრებო. წინასწარმეტყველება ყველანაირი წინასწარმეტყველება რაც იწერება, რასაც ახლა დღესაც წერთ, აი რომ დადგებიან ხოლმე ის ჯადოქრები და აი 2024 წელი ასეთი და ესეთი იქნება. ეგ ყველაფერი არის ცოდვა, მეგობრებო, გზას აცდენილობაა, იმიტომ რომ შენ თუ წინასწარ დაადგენ რაღაცას, ის ან მოხდება, ან არ მოხდება, მაგრამ გააჩნია რა სიმძლავრით ამას შენ ხალხს გაუზიარებ, ხო? რატო მაინცამაინც ცუდ იმას, რა ქვია, პროგნოზებს რატო გვიკეთებთ ხოლმე? იმიტომ რომ ეშმაკის მანქანები ხართ თქვენ რა. ვინ ცუდ პროგნოზებს აკეთებს, პირდაპირ ადამიანებში დევს შიშს, აი იმას, რასაც აი ძველი აღთქმა რატო არის ძალიან ცუდი და რატო გადაფარა ახალმა აღთქმამ და ქრისტემ რატო შემოიტანა სინათლე? იმიტომ რომ ძველი აღთქმა იყო სიბნელე, ხალხო. სიბნელეში ცხოვრობდა ეს ხალხი, სულ ყველა მოელოდა, ვიღაცა მოვიდოდა და შეეწირებოდა ადამიანებს. იმის მაგივრად, რომ ყველა მოლოდინში ყოფილიყო, მოვიდოდა ადამიან და გვიხსნიდა ჩვენ შეუწირველად რა. წარმოიდგინეთ, ადამიანებო, აი ეს არის ძველი აღთქმის სიბნელე, რომლიდანაც გამოგვიყვანა ჩვენ ქრისტე. აი ამაში გვიწერია, პირდაპირ იოანე იაკობის სახარებაში გვიწერია, მაგრამ არ სურდათ ეს რა ბოროტ სულებს, რომ ჩვენ ამაში ჩაგვეხედა და გაგვეგო რას გვესაუბრება. კიდე დამატებით, ქრისტე მეტი სინათლე რო შემოეტანა ჩვენში. რატომ? იმიტომ რომ იგივე გააგრძელა ზუსტად ამ მღვდლებმა და ვითომ ქრისტიანებმა, რომ დადგნენ და ერთი და იგივეს ქადაგებენ და ერთი და იგივე წრეზე დადიან და ერთი და იგივე და ერთი და იგივე და ელოდებიან, როდის მოვა მეორედ ქრისტე რა. სანამ გეუბნება ქრისტე პირდაპირ, გეუბნება, მე სანამ მოვალ, შენ უნდა გახდე ჩემნაირიო. და ესენი დადგნენ და სანამ ჩვენ ქრისტესნაირი გავხდებით, ქრისტეს ადარებ შენ თავს. და ესეთი ტვინს გვილაყებენ, ესეთი დებილური გამოთქმები. როცა გვეუბნება ქრისტე, შენ გახდი სანამ მე მოვალ ჩემნაირი, შენ უნდა გახდები და შენ უფრო მეტსაც შეძლებ, ვიდრე მე შევძელი. წავიდეთ გავაგე. ოკეი. დამხოლი იყავ, რომ იძულებით სვლა არ მოგიწიოს. ფარისევლობა მოიძულე და ავიზრახვა განირიდე. ავიზრახვა შობს ფარისევლობას და ფარისევლობა მართლისაგან შორს დგას. ცათასასუფეველი პალმის წოდებს გავს, რომელს გასცვიდა თესლი და ირგვლივ მიმოიფანტა. როცა მოიწია თესლმა,
კვირტი გამოიღო და იყვავილა. მისი ნაყოფი გაიზარდა და მისი ნაყოფიერებაც განმტკიცდა. იგივე დაემართა ცალი ფესვიდან გახარებულ ნაყოფს. მოკრი ფეს მისგან და მის ალაკს კიდევ მოიწია ხილმა. დიდი მოსავალი მოიხვეჭეს და კარგი იყო ეს. არ გაახმოთ იგი, განა უძალონი ხართ, რომ ახლავე დაიწყოთ თესვა და ნაყოფი მოიციოთ, ხოლო როდესაც ესოდენ განდიდებული ვარ, რად მახვევინებ უკან, როდესაც აქედან წასვლა მსურს, ჩემ საქმეთა აღსრულების შემდეგ კიდევ 18 დღე დავყავი თქვენთან, იგავები რომ მეთქვა. ზოგი თქვენისათვის საკმარისი იყო იგავი წემსზე, იგავი თესლზე, იგავი კოშკზე, იგავი ახალგაზრდა ასულის ლამპებზე, იგავი ვერცხლის მონეტებსა და ქალზე. დაეშურეთ სიტყვა, რწმენაა პირველი წილი სიტყვა, მეორე სიყვარული, მესამე საქმენი, რომლისაგანაც სიცოცხლე მოდის. კიდე წავიკითხოთ რა. დაეშურეთ სიტყვას, რწმენაა პირველი წილი სიტყვისა, მეორე სიყვარული, მესამე საქმენი, რომლისაგან სიცოცხლე მოდის. პურის მარცვალს ახგავს სიტყვა, როდესაც მთესველი დასთესავს მას, მის დარწმენით აღივსება და როდესაც მოხნავს, დიდად შეიყვარებს, რადგან ერთის ნაცვლად მრავალ მარცვალ რჩება ხელთ, ხოლო როცა მორჩება მკას, იცოცხლებს, რადგან ჭეშმარიტად ამზადებს მისგან და დასათესადაც ინახავს ნაწილს. აჰა, თუ როგორ მოიწიოს ცათასასუფეველი სათქვენოდ, ვიდრე მდის ცოდნით, გნოზისით არ შეიმეცნებთ, მას ვერ დაიმკვიდრებთ. და გნოსტიკოსებს იმას უწოდებენ წარმართებს. გნოზისითო გეუბნება ცოდნითო, ცოდნით მოიხვეჭო შენ ცათასასუფეველსო. და ვიღაცეები ცოდნას უშლიან. რო იცოდეთ ცოდნას რაში, ნებისმიერ საკითხში. ცოდნა არის ცოდნა, ნებისმიერ საკითხში. არის ეს ასტროლოგია, არის ეს ეზოთერიკა, არის ეს მაგია, არის ეს მრავალი სხვა. სხვათა შორის ერთ-ერთ ნაწერში წაკითხული მაქვს, როდესაც ქრისტე მოუწოდებს მოგვნო წავიდეთო, და მოგვნი იყვნენ ვინები? მაგები იყვნენ მოგვნი, რომლებთაც შეეძლოთ ადამიანის გამოჯანმრთელება, თუნდაც მკვდრის გაცოცხლება. ეხლა გეუბნები რა. აჰა, თუ როგორ მოიწიოთ ცათასასუფეველი სათქვენოდ, ვიდრე მდის ცოდნით, გნოზისით არ შეიმეცნებთ, მას ვერ დაიმკვიდრებთ. გნოზისით უნდა შეიმეცნოთ ეს, მეგობრებო, შევიმეცნოთ. გაიგეთ? ქრისტე ამას ამბობს. და არა იმას, რომ ეს არ წაიკითხო, ის არ წაიკითხო. თავი მეექვსე. ჰო და ჭეშმარიტად გეტყვით, ხიზელნი იყავით, გზას ნუ გადაუხევთ, ხოლო ყოველი თქვენგანისათვის მითქვამს, შენთვისაც იაკობ, გადარჩი, მე მომყევით და გასწავლით, როგორ ესაუბროთ მთავრებს. აჰა, შემხედე დავლა ჩამოველ, სიტყვა გითხარ და შენი დახსნით გვირგვინი დავიდგი. მოველ, რომ თქვენთან ერთად მეცხოვრა და თქვენც ჩემთან ახლოს ყოფილიყავით. მოვედი და ვნახეთ, თურმე არა ჰქონია ჭერი თქვენს სახლებს, ამიტომაც მივაშურე სადგომს, რომელიც დამიტევდა მე. მომინდეთ, ძმებო, დიდი სინათლის შესახებ დაისწავლეთ. მამას არ სჭირდება ძე, რადგან ძე საჭიროებს მამას. ამიტომაც მივდივარ მასთან, რომ მე თქვენ არ მჭირდებით. და აქ აღნიშნე, მეგობრებო, რომ სამების საკითხთან არის აქ ზუსტად გამხელა, რას ნიშნავს ძე, სულიწმინდა და მამა ზეციერი, რომ ისინი არ არიან ერთი და იგივე. მამა არის მამა, ძე არის ძე, სულიწმინდა არის სულიწმინდა. ყური დაუგდეთ სიტყვას და ცოდნა შეიმეცნეთ, სიცოცხლეს იყვარებდეთ და ვერვინ წარწყვენთ, ვერვინ დაგძლებთ და ვერვინ მოგერევათ. აჰა, მე არ ჭირდები მამასო, მამა მჭირდება მეო, გეუბნება ძე. მე თუ მამა ვარო, მაშინ მე რაღაცო დამჭირდებაო, ძეობაო, ხო? ანუ ამ თემაზე ჩვენ მრავალჯერ ვისაუბრეთ და კიდევ აგერ კიდე გვიწერია რა, რომ პირდაპირ გეუბნება ქრისტე, რომ
მამას არ ვჭირდები, მამას არ სჭირდება ძე, რადგან ძე საჭიროებს მას. ამიტომაც მივდივარ მასთან. ხვდებით მეგობრებო, მამამ გამოგზავნა ძე, მაგრამ ძემ ვეღარ გაგვიცლო რა და თქვა რომ ეწავედი მამასთან, იმიტომ ვეღარ გაუძლო აქაურობას რა. გეუბნებით, აგ ამ დედამიწაზე ჩამოსული ადამიანი, რომელიც ნათელი სხივი არის, ხო? დიდი ხანი ვერ გაჩერდება, იმიტომ რომ ეს არის ჯოჯოხეთის საპყრობილეც და სამყოფელიც. იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრობთ ჯოჯოხეთში. ხვდებით, რა შეასაქმე? ეხლა ჯოჯოხეთი პირდაპირ გეუბნება სიტყვა ჯოჯოხეთიო რა და ჯოჯოების ხე არის ეს. ხე რას ნიშნავს? სიცოცხლის ხე, ანუ თვითონ ჩვენ ვართ ყოველი ადამიანი ხეები ვართ ჩვენ და როდესაც საპატრიარქოში დაგისვამენ ჯოჯო ჯოჯუას, ანუ პირდაპირ გეუბნებიან, რომ ჩვენ ვართ მბრძანებლები ახლა და ჩვენ ვართ ჯოჯოხეთის მბრძანებლები. გადავეკიდე ამ ჯოჯუას, იმიტომ რომ თავისი გვარი ზუსტად ამხელს მას. მე არ ვიცი ახლა, მაგალითად რაც არ უნდა ვისაუბროთ, ხო? ჩვენ ახლა რა ვიცი, ქრისტეზე უფრო მეტი რა უნდა გავაკეთოთ, მაგრამ ჩვენ გვევალება გავხდეთ ქრისტესნიერნი და ქრისტეზე უფრო მეტიც გავაკეთოთ. ანუ ეს არ გვეკრძალება ჩვენ. აი, იმიტომ ამის თქმას აზრი არა, ქრისტეზე მეტი მე რა უნდა გავაკეთო. ღმერთი განახევს, შენ რა უნდა გააკეთო ქრისტეზე მეტი, იმიტომ რომ ქრისტემ დაგიტოვა სიტყვა, შენ შეძლებ ჩემდენს და ჩემზე უფრო მეტს. ამიტომ ვინმე თუ თქვენ ამ სიტყვაში ამ პარტავნებას ჩამოგართმევთ, ხო, რომ ის ჩვენ ძალიან ამპარტავანი ხარ და როგორ ქრისტეზე აღამატებთ, ას პირდაპირ შეგიძლიათ უთხრათ ქრისტემ თავად მითხრა, რომ მე უნდა აღვამატო თავი ქრისტეს, იმიტომ რომ მასზე მეტი შევძლო. განა იმით, რომ დავჯდე და იქ პატრიარქივით ვაფერებინო თავი ხან ერთ მორჩილს და ხან მეორეს. არა, იმით, რომ ადამიანების მსახურებაში ვიყო, ხალხო. ადამიანებზე ვიზრუნო, მაგით, თორე ეხლა უფრო მეტი შეძლება, ის არ არის ოქროვერცხლები დავაგროვო ამ ქვეყნიური და თავი ვალოლიავებინო, ვიღაცებს ვაფერებინო თავი. არა, მეგობრებო, ეგ არ არის. ეგ არის სატანის იალდაბაოთის მსახურება, კი, მაგრამ ქრისტეს მსახურება არის აგერ გააგზავნა ხალხი და უთხრა, რომ მოიძულოთ ყოველგვარი წინასწარმეტყველება. წინასწარმეტყველება არის ყველაზე დიდი ცოდვა. მაგ წინასწარმეტყველებამ აცვა ჩვენი ღმერთი ჯვარს, რო იცოდეთ რა, ქრისტე აცვა ჯვარს. იმიტომ რომ აგერ გეუბნება, თუ იოანე ნათლისმცემელს მოკვეთეს თავი და შენ გაიგებ იმას, რომ რას ნიშნავს თავი და რას ნიშნავს წინასწარმეტყველება, რომ მისგან მოდის, მაშინ შენ იმასაც გაიგებ, რას ნიშნავს თავის მოკვეთა და რატომ არის კარგი თავის მოკვეთა. თავის მოკვეთა კარგი არის იმისათვის, რომ შენ აღარ გქონდეს იმაზე ფიქრები, რომ ვიწინასწარმეტყველო რამე წინასწარ დავგეგმო ჩვენი მომავალი. ეს ღმერთს მიანდე, ღმერთი როგორც იზავს, ისე მოხდება ღმერთო ჩვენო. და ეხლა რა ვიცი, ჩვენ თუ ვიწინასწარმეტყველებთ იმას, რომ ამ 2024 წელს დაემხობა დედამიწა, გადატრიალდება, გადმოტრიალდება, რა ვიცი, მიწისძვრები მოხდება, ეს იქნება, ის იქნება, კიდევაც მოხდება. ჩვენ ერთადერთი რაც უნდა ვიწინასწარმეტყველოთ არის ის, რომ აი ეხლა ამ წამს მოვა ქრისტე. ეს ერთადერთი ჩვენი წინასწარმეტყველება, რაც შეგვიძლია რომ ვქნათ, არის მე მწამს, რომ მოვა ქრისტე ამ წამს. ანუ წამს უკვე თვითონ თავად სიტყვა მიგანიშნებს, რომ ეხლა და ამ ჟამს ვიძახი მე, რომ წამს, ხვდები, ამ დროში ვარ და მოდის ქრისტე. საერთოდ ქართული ენა რატო არის ყველაზე ისეთი ენა, რომ აღარ სჭირდება გარკვევით გადათარგმნა და მრავალ მხრივი მიდგომა, იმიტომ რომ თვითონ სიტყვა საუბრობს. სიტყვა აგერ გეუბნება ქრისტე, რომ დააკვირდითო რა, პირველად იყოს სიტყვა, სად იყო ხალხო, რამდენი წავიკითხავს უკვე, დაეშურეთ სიტყვას, წმენა პირველი წილი სიტყვისა, მეორე სიყვარული და მესამე საქმენი, რომელშიც არის სიცოცხლე. თავი მეშვიდე. ჰოი უვარგისნო, ჰოი დაქცეულნო, თვალთმაქცნო, ბრძენნო, ცოდნის შემრყვნელნო, სიცრუის ჭეშმარიტების განბასვრელნო, სული წმინდის წინაშე
ცოდა დადებულნო, როგორც სონარეობით, როდესაც მღვიძარენი უნდა იყოთ, როცა სასუფეველს ალაგი ქონდეთ, აუ ვერ გავიკე რა, მოიცავ წუთით ეკრანიდან რომ ვკითხულობ, ვერ ვკითხულობ, ესე გავწევ. ჰოი უვარგისნო, ჰოი დაქცეულნო, თვალთმაქცნო, ბრძენნო, ცოდნის შემრყვნელნო, სიცრუით ჭეშმარიტების განბასვრნელნო, სული წმინდის წინაშე ცოდვა დადებულნო, როგორც მცონარეობით, როდესაც მღვიძარენი უნდა იყოთ, როცა რომ ცათა სასუფეველს ალაგი ქონდეთ, ჭეშმარიტად გეტყვით, წმინდანი უფრო მალე ჩაიძირებიან სიძვის მორევში და მცოდნე ვინმე წყვდიაც უფრო მალე ჩავა, ვიდრე სუფევა თქვენი მოვა. მახსოვს თქვენგან შორსყოფელნი თქვენი დუმარე ცრემლი, გოდება და ჭკუნვა მამის სამკვიდრებლისაგან. შორსყოფელნი გლოვობთ, ვარამს მისცემი ხართ, როცა კეთილის შესახებ უნდა ქადაგებდეთ, ხოლო ზეცად მიდის ძე. ვაუ, აი ეხლა კიდევ რა, კიდე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი თქვა აქ რა. ეკლესიებში დადგებიან და უი ტირიან და მოგლოვობენ, როცა ესე იგი გეუბნება პირდაპირ მამის სამკვიდრებლისაგან შორსმყოფელნი გლოვობთ, ანუ გლოვობთ იმის მაგივრად, რომ იხაროთო, ვარამს მისცემი ხართ, როცა კეთილის შესახებ უნდა ქადაგებდეთო, ხალხო. ამაზე მეტი რა გვითხრას ქრისტემ, როცა პირდაპირ ამხელს ეკლესიას, დღევანდელ ეკლესიას, განა მაშინდას, დღევანდელ ეკლესიასაც, ხალხო, ვაიმა მარტო ქრისტეს კლავენ და გვაჭმევენ და იმის მაგივრად, რომ ჩვენ გვითხრან და კეთილის შესახებ უნდა ქადაგებდეს, ხოლო ზეცად მიდის ძე. ამიტომაც დაგვტოვა ჩვენ ძე, იმიტომ რომ ერთი და იგივე ხდებოდა მაშინაც და ეხლაც. და თქვენ გონიათ, რომ ეხლა ძე მოვა, ანუ ერთი და იგივე თუ იქნება და ერთი და იგივე სიტუაციაში ვიყავით, ძე როგორ მოვა მეორედ? არ მოვა ძე, ჩვენ უნდა მოვიყვანოთ ძე, თორე ეხლა ვიღაცამ დადგება და მოდი ჩვენ ტალახში ვიწვეთო და ქრისტე მოვა და ამოგვიყვანს ტალახიდანო, ვიღაცა იტყვის, ხო? ბიჭო, ქრისტე მოვიდა ტალახიდან, გითხრა რომ შენ ტალახში კი არ უნდა იწვე, ტალახიდან კი არ მოვიდა, კაცო. ქრისტე მოვიდა ზეციდან, გითხრა ტალახში მწოლი არის, რომ შენ ტალახში კი არ უნდა იწვე, ჩემნაირი უნდა იყო და ჩემზე მეტი გააკეთო და როცა დავინახავ ამ ყველაფერს, მე მოვალ და დაგეხმარები. შენ თუ ისევ ტალახში ჩაწექი, როგორც ეს ღვთლები არიან, აკეთებენ ვაივაგლახი, გლოვობენ და ტირიან, გეუბნებით რომელ იმაში არ ყოფილიყო, ყველგან ტირიან და გლოვობენ და ვაი და ცრემლი და დავითრგუნე, დავიღალე, ჩემი რა გჭირთ, ხალხო? სიხარულის მაგივრად პირდაპირ ჯოჯოხეთში ხართ, ემსახურებით პირდაპირ ჯოჯოხეთს. გავაგრძელოთ. ჭეშმარიტად გეტყვით იმ ხალხის გამო, რომ გამოვეგზავნე, ვინც მომისმენდა და ვინც ჩემი გაიგონა, აქ ფეხს არ დავადგამდი. აჰა, იმან ვინც მოისმენა, იმისთვის კერ მოვიდა, იმისთვის მოვიდა, ვინც ჯერ კიდევ ტალახში წევს. აჰა, მივდივარ და გტოვებთ, აღარ მსურს თქვენთან ყოფნა, რადგან თავად არ გსურთ, რომ თქვენთან ვიყო. გამომყევით მე, რადგან თქვენს გამო ვარ აქ. მე თქვენ მიყვარხართ, სიცოცხლეს მოუტანთ მრავალ ხალხს, მოიხმეთ მამა, ილოცეთ უფლის მიმართ და მოწყალებას მოიღებს თქვენზე. ანუ მე კი არ მიხმოთო, მამას უხმეთო. აქაც ჩანს, რომ მამა და ძე განსხვავებულია ერთმანეთისგან. მამას უხმეთო და მე კი არ მიხმობთო მამასო, ზეციერად, ზეცად მჯდომს, რომელსაც სახელი არ აქვს და დასაბამი არ აქვს, ხვდები? მას უხმეთო. მერე კურთხეულიო, ვინც გამოცხადებულ ანგელოსთა და სინათლე შემოსილ ანგელოსთა შორის მყოფს გიხილავთ, თქვენი სიცოცხლე იხარებდეთ, თქვენი სიცოცხლე იხარებდეთ უფლის შვილებო, საკუთარ ცხონებისათვის აღასრულეთ ნება მისი, მიიღეთ ჩემი რჩევა და გადარჩებით, მამამ მომავლინა რომ მრავალი მოგეტეოთ. უფლის შვილებო, გეუბნება პირდაპირ გიწოდებს.
ესე იგი ხარ უფლის შვილად ჩაგთვალა შენ ქრისტემ და უფლის შვილი ხარ ამის მერე არავის არ აქვს შენთვის უფლება რომ გითხრას შენ ხარ დაცემული ადამიანი შენ ხარ უფლის შვილი რომელიც ქრისტეს მისდევ და რომელიც ქრისტეს რომ მისდევ მიიღეთ ჩემი რჩევა და გადარჩებით მამა მომავლინე რომ მრავალი მოგეტევოთ ანუ რო არის ხოლმე სიკვდილითა სიკვდილისა დამთრგუნველი და ცხოვრების მიმნიჭებელი დრეთი ცხოვრების მიმნიჭებელი ხო არის ქრისტე ხო გონიათ რომ ჯოჯოხეთში ჩავიდა სადღაცა სადღაც იქ ჩავიდა ქვე მიწაში ჩავიდა და იქიდან გააცოცხლა ხალხი. სინამდვილეში რაზია საუბარი ჩემი აზრით, იცი? ჩამოვიდა დედამიწაზე, ეს მკვდრები სულები, ვინც დადიოდნენ გააცოცხლა, აქ უკვე ითვლება, რომ ჯოჯოხეთში ჩამოსულია ქრისტე და უკვე გაცოცხლებული ყავს მრავალი სული ადამის და ევას ჩათვლით, რომელიც ერთ წრეზე დადიოდნენ და ისევ და ისევ რეინკარნაციაში მოდიოდნენ ამ დედამიწაზე იყვნენ გამოკეტილნი ქრისტემ ესენი გაათავისუფლა და შეუერთა ცათა სასუფეველს ეხლა მამას უხმეთო გვეუბნება ხო მე მიხმეთო? არ გვეუბნება, მამას უხმეთო. ანუ ჩვენ რომ გავაერთიანეთ მამა და ძე და სულიწმინდა, ამით რა თქმა უნდა, ეხლა ყველაფერი დავარღვიეთ რა, იმიტომ რომ თუ კი შენ ქრისტე გეუბნება რომ მამას მოუხმეთო რა, მე მივდივარ მამასთანო და მამას მოუხმეთო და შენ მამასაც და ძესაც ერთ ქვაბში აყრი და ამბობ რომ ერთი და იგივეაო, მაშინ შენ ქრისტეს ეწინააღმდეგები ეგრე არ გამოდის. შენ თუ გეუბნება ქრისტე, მოუხმეთ მამას, მე მივდივარ მამასთან. არიტყო და რომ მომიხმეთ მე, რადგან მე ვუერთდები მამას და რა ვიცი, გვეტყოდა რომ მოგვიხმეთ ჩვენ. ან რაღაცას იტყოდა რომ მე და мама ერთი ვართ და მომიხმე მე. იმიტომ რომ мамаც მოვიდეს. ან მოუხმე мамаს რომ მეც მოვიდე. არ ვიცი, გეუბნება რომ мамასთან მივდივარ და მისთვის მომავლინა мамам რომ თქვენ ეს სიტყვა მოგიტანოთო, ხო? და ჩვენ მღვდლები დადგნენ და სამება ერთ არსის სამება. შეურაცხყოფ ქრისტეს ამით. ჩემი აზრით შეურაცხყოფ, იმიტომ რომ პირდაპირ ჯინში უდგახარო, არახარო შენო. შენ კი ახარო, შენ შენი мама ხარო, ეუბნები ქრისტესა. ქრისტე გეუბნება მე არ ვარ мамаო, გეუბნება მე ვარო რა. აი ცოტა გამოფხიზლდეთ რა ამ ხრივაც რა. მერე თავი მერვე ეს რომ გავიგონე დიდად გავიხარე ხარობდით მისი სიტყვების გამო და გახარებულნი რომ დაგვინახა თქვა ვაი თქვენ ვისაც მცველი გჭირდებათ ვაი თქვენ რომელნის შეწყალებას ითხოვთ კურთხევა მიეცემა მას ვინც თავად ამოიღებს ხმას ალბათ ხმას აჰა კი ვინც თავად ამ კურთხევა მიეცემა მას, ვინც თავად ამოიღებს ხმას და საკუთარ თავს თავადვე შეიწყნარებს. აჰა. აკაც გეუბნება. მღვდელმა კი არ უნდა შეგიწყნაროს, ეპისკოპოსმა კი არ უნდა შეგიწყნაროს, ვიღაცა სხვამ კი არ უნდა შეგიწყნაროს, შენივე შენი თავი შენ თავად უნდა შეიწყნარო, გეუბნება ქრისტე. ამენ. მოკლედ რა. ხადაგება დამაწყებინეთ რა. იფიქრეთ როგორ სტუმრად მოსულმა, როგორ აღიქვამენ ისინი შენს ქალაქს. რატომ გაშინებს შენი თავისაგან განდგომა და რადგან და რად გაძრწუნებს წასვლა ქალაქიდან, რად ტოვებს სახსა და ყველა მოხვდურს შინ და აბინავებ, ვაი თქვენ და განდევნილნო და გაქცეულნო რომ ჩაგავლებენ ხელს, იქნებ ფიქრობ რომ мама ხალხების საყვარელია და მის გულს ლოცვებით მოინადირებ, იქნებ გონია ყოლას ევლინება ვინც კი დაეძებს უצყის წინან მოდი რა გავიხედავი უצყის წადილს და ესმის გვამის ნდომის როდი უצყის წადილს და ესმის გვამის ნდომის
როდის შეცოდავს სხეული სულის უჩუმრად, ან როდის ცხონდება სული გვამის გარეშე, უკეთ თუ სული შენი დაიხსნას ბოროტს, სამშვენელის განერიდოს მას, აგრეთვე უცოდველი იყოს მერმე სხეულიც, სამშვენელი აცოცხლებს სულს, ხოლო სხეული კლავს მას, მერე სულიც იკლავს თავს. او ძალიან ცოტა გადარჩა, მაგრამ მოდი მივიდეთ თავი მეცხრემდე რა. აქ რა გაიგეთ თქვენი აზრით, რა თქვა ახლა ქრისტემ, უკეთ სული შენი დაეხსნას ბოროტს, სამშვენელის განერიდოს მას, აგრეთვე უცოდველი იყოს მერმე სხეულიც. შენი სული დაეხსნას ბოროტს, სამშვენელის განერიდოს მას. ესე იგი სული და სამშვენელი სხვადასხვა რამეა, აქ ვიგებთ ამას. და სხეული კიდე სხვა რამეა. აგერ უკვე დაყო ქრისტემ ის სამი რამ, რასაც სამშვენელი ქვია რა. სული, სამშვენელი, ანუ ასტრალი და სხეული. მენტალი, ასტრალი, სხეული. სამშვენელი, სული და სხეული. სამშვენელი აცოცხლებს სულს, ანუ სამშვენელი აცოცხლებს სულს, ხოლო სხეული კლავს მას. ხვდებით აქ რა ზია საქმე? ანუ სხეული არის, რაშიც გამოკეტა იალდაბაოთმა ადამი. ანუ სული, რაშიც გამოკეტა იალდაბაოთმა და ადამი შექმნა ამით. სწორედ ამას გვეუბნება, რომ სხეული ჰკლავს მას, სულს. სამშვენელი კი აცოცხლებს მას. ანუ რა ხდება ახლა? გეუბნება რა, როდესაც შენ სხეულიდან გადიხარ, ანუ შენ სკაბას გამოიცვლი მთლიანად, და გახვალ შენ სხეულიდან, შენ უერთდები სამშვენველს, ანუ შენი სული უერთდება სამშვენველს, რომელიც აცოცხლებს მას. სამშვენველი და არის დაიმკვიდროს, რა ორას იძახიან ხოლმე? ანუ ჩვენ უმაღლესი სული, ანუ ჩვენ რასაც ვეძახით სულს, ხო, სულს შეუერთდით. წესით მე კი არ უნდა ვსაუბრობდე სულზე, არამედ სამშვენელზე უნდა ვსაუბრობდე ხოლმე რა. ხშირად ვიხსენებდე სამშვენელს და არა სულს. სული არის ის, რასაც ჩვენ ვატარებთ, და სამშვენელში არის გაერთიანებული ყველა სული. ანუ სიტყვაზე, ნებისმიერ ჩვენგანს, თუ მოუნდა, შეუძლია გააქტიუროს თავის თავში სული დავითის, სული თამარის, სული ვახტანგის, სული ჰიტლერის, სული ვისი სულიც გსურს. აი ესეთი რაღაცა ხო არის ჩვენ? ნებისმიერი სული შეუძლია ადამიანს გააქტიუროს თავის თავში სამშვენელის მეშვეობით. მე ესე გავიგე ეს. იმიტომ რომ თუკი სხეული კლავს სულს, სამშვენელი აცოცხლებს სულს. ესე იგი თუკი სამშვენელი შენ სულს აცოცხლებს, სული არის სხეულსა და სამშვენელს შორის მდგარი რამ, რაც შენ სიცოცხლეს ჯანს გაძლევს რა. მე აი ამას ხვდები აქედან. ჯანი კიდე არის მამოძრავებელი ძალა, რომელიც არის გაძლევს იმის საშუალებას, რომ იმოძრაო, გადაადგილი, გაშეშებული არიყო. ჭეშმარიტად გეტყვი, გავაგრძელოთ. ჭეშმარიტად გეტყვი, რომ სულის ცოდვას არასოდეს შეუნდობს იგი და არც დანაშაულს გვამის, რადგან ვერ ცხონდება იგი, ვინც წარიწმინდა ხორცი. ნუ თუ გონია, რომ მრავალნი არიან, ვინც ცათასასუფეველი დაიმკვიდრა, კურთხეულია იგი, ვინც გადათვალა და მეოთხე აღმოჩნდა ცათასასუფეველში. ანუ ყოველი მეოთხე იმკვიდრებს ცათასასუფეველს, თუ ისიც თუ კი. გასაგებია, ესე იგი აქ კიდევ უფრო მეტი გავიგეთ. ჭეშმარიტად გეტყვი, რომ სულის ცოდვას არასოდეს შეუნდობს იგი, ანუ სამშვენელი, და არც დანაშაულს გვამის. გვამის დანაშაული არის ის, რომ მაგალითად შენი ხორციელი ვნება, მაგალითად, ხო?
ხორციელი ვნება არსებობს, მუცელთმოყვარეობა, რა გვიმაგას, გემოთმოყვარეობა, არსებობს ხორციელი, რომელიც ცოდები არსებობს, ჩამოთვალოთ, აბა, მე რაც მახსენება, ეს არის ვნება, მუცელთმოყვარე, ნაყროვანება, გამახსენეთ, ჩამიგდეთ, არ ვიცი, რომ იცნობ თქვენ. შვიდი მომაკვდინებელი ცოდვა ხო გვაქვს ჩვენ? აქედან ხორციელს რომელი ეხება? ეს ორი გამახსენდა, დანარჩენი არ მახსენდება. ამ პარტავნება სულს ეხება უფრო. კაცმოყვარეობაც სულს ეხება. 4 3 დარჩა, 3 რომელია კიდე? აი ხედავ, არც კი ვიცნობთ რა, ნახე, ეს სულ ზეპირად უნდა ვიცოდეთ კი არა და როგორც ერთი მიუმატოთ ორია, ეგრე უნდა ვიცოდეთ. ეს 7 როგორ არ მახსენდება ახლა? 4 გამახსენდა. დიდებად მოყარეობა, კაცთ მოყარეობა, პატივ მოყარეობა, კაც მოყარეობა, არა კაცო, კაც მოყარე. პატივ მოყარეობა, მეგობრებო, გამახსენეთ რა, ჩამიგდეთ. ნაყროვანება. აითელკაით. აითელკაით. უმეცრება. მაგრამ ხორც რაც ეხება, მე მგონი ორივე გამახსენდა. ეს არის ვნება და ეს არის ვნება კიდე არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ გვაქვს უფლება ჰქონდეს ხორციელი კავშირი მამაკაცთან ან დედაკაცთან. ვნება კიდე სხვა საკითხია. ვნება არის, როდესაც ჩემი აზრით რა, ვნება რა არის, ახლა გეტყვით რა. როდესაც შენ ადამიანს ატყუებ, აზიანებ იმის გამო, რომ შენ უბრალოდ თავს ვერ იკავებ, ხორციელი მოთხოვნილება გაქვს და ამის გამო სხვებს აზიანებ. აი ეს არის ვნება. ეხა გავჩერდები მე, თავი მეცხრე დაგვჩადა იაკობის სახარებაში, მეათე და ეს იყო და ეს კიდე ორი გვერდი დაგვჭა, მაგრამ დავიღალე ძალიან. და მე ეწება იაკობის პირველი გამოცხადება. თუ წავიკითხოთ, გავაგრძელოთ, ბარე მორჩეთ. მოდი ბარე მორჩეთ რა. დამწუხრდით ეს რომ გავიგონეთ, როდესაც მწუხარენი გვიხილა, გვითხრა, გეუბნებით თქვენ, საკუთარი თავი შეიმეცნეთ. საკუთარი თავი შეიმეცნეთ, გავიმეოროთ. ცათა სასუფეველი ყანაში დათესილ პურის მარცვალს გავს, როდესაც დამწიფდება, თესლი დასვივდება, ნახნავს ამოავსებს და მომდევნო წელს ისე მოიწევა. ასევე იყავით თქვენ, დიდხანს გაისარჯეთ, რომ უხვად მოიმკაც სიცოცხლის თესლი და აღივსოთ სამეფოთი. ჩემთან იყავით, ვიდრე აქა ვარ და მე მომენდეთ ხოლო, როდესაც შორსა ვარ თქვენგან, მაშინ გამიხსენეთ. გაიხსენეთ, რომ თქვენთან ვიყავი, თქვენ კი ვერ მიცანით. კურთხეულია ის, ვინც მიცნო, ვაი მას, ვინც გაიგონა ჩემი ნათქვამი და არ დაიჯერა. კურთხეულია ის, ვისაც არ ვუნახი ვარ, მაგრამ დამიჯერა. ყური დამიგდეთ, მუდამ ღია ვარ თქვენთვის, რადგან ის სახლი ვარ, რომლის ჭეშმარი ჭერქვეშაც თავშესაფარს ჰპოვებ და თქვენს მეზობელსაც შემოიხიზნავთ, როდესაც თავზე დაენგრევა ჭერი. ჭეშმარიტად გეტყვით, ვაი მათ, ვის გამოს მოვედი აქ. კურთხეულია ის, ვინც მამასთან მიდის. ისევ და ისევ გაფრთხილებთ თქვენ. ვინც ხართ, იმათ ემგვანეთ, ვინც არ არიან, რათა მათ მსგავსად თქვენ წარ იყოთ, არა იყოთ. იმათ ემგვანეთ, ვინც არ არიან, რათა მათ მსგავსად თქვენც არა იყოთ.
ისევ და ისევ გაფრთხილებთ თქვენ ვინც ხართ იმად ემგვანეთ ვინც არ არიან რათა მათ მსგავსად თქვენ არა იყოთ ნუ გაუდაბურდ ნუ გაუდაბურებთ თქვენში მდგომარეს სასუფეველს ნუ გაამპარტავნდებით გაამპარტავნებთ ნათელი ნუ გაამპარტავნებთ ნათელი უფრო სწორედ ნუ გაგაამპარტავნებთ ნათელი ისე მოიქეცით საკუთარ თავს როგორც მე გეკცევით თქვენ ამ სიტყვებით გაგონებისას მიუგო პეტრემ და უთხრა მოძღვარო ზოგჯერ ცათა სასუფეველის დამკვიდრებას მოგვიწოდებთ და ზოგჯერ კი მისგან განგვაშორებს ზოგჯერ აღგვავსებს სიმტკიცით რწმენას გვინერგავ გვპირდები სიცოცხლეს მაგრამ ხან კი სასუფევლისაგან შორს მიგვერეკები მიუგო მოძღვარმა და ესე უთხრა მრავალგზის აღგავსეთ რწმენით და ცხად ვიყავი შენი და იაკობის წინაშე მაგრამ ვერ მიცანით თქვენ აჰა ახლა კი ვხედავ რაოდენ ხარობთ როცა საუკუნო სიცოცხლეს კვირდებით და როდესაც წუხთ როცა სასუფეველზე გესაუბრებით თუმცა ამის მიუხედავად რწმენითა და ცოდნით სიცოცხლე მოიხვეჭეთ მაშ განიშორეთ თქვენში მდგომარე უგულვებელ ყოფა და გაიხარეთ მეტად ჭეშმარიტად გეტყვით ვინაც მოიხვეჭა სიცოცხლე და ირწმუნა სასუფეველი სულ რომ ინებოს მამამ რომ გამოდევნოს იგი იქიდან იქ დარჩება და არ დაკარგავს მას ხვდებით რა ხდება სულ რომ მამამ ისურვოსო შენი ნება თუ არ შენ თუ ვინც მოიხვეჭა სიცოცხლე და ირწმუნა სასუფეველი იმას ვერაფერს ვერ უზავს მამაო ხდები მამაც კი ვერაფერს ვერ უზავს ანუ ღმერთთან გაგვაიგივა ამით რომ შენ თუ სასუფეველი მოიხვეჭე და სიცოცხლე ირწმუნე ხო შენ მამაც კი ვერ გამოგაგდებს იქიდან რომც მოუნდესო მაგას გეუბნება ქრისტე სულ ეს არის რაც ამჯერად უნდა მეთქვა იქ უნდა აღვიდე სადაც მოველ ხოლო რომ დავიჟინეთ წასვლა გზა გამიხსენით და გამომდევნეთ ნაცვლად იმისა რომ თან გამომყოლოდით ყური მიაქციეთ იმ დიდებას რომელი მომელის და გულებს რომ გახსნით თქვენსას ცად რომ მომელიან იმ საგალობელი დაუგდეთ ყური მამის მარჯვნით დავჯდები დღეს ბოლო სიტყვას გეტყვით რომ მივდივარ თქვენთან რამე თუ სულის ეტლმა ამიტაცა და ამიერისაგან სამოსელს განვიძარცვა რომ საუკუნოდ შემოსილი ვიყო ყური დამიგდეთ კურთხეულ არს იგი ვინც თავის მოსვლამდე მოავლინა ძე რომ მისი მოსვლის შემდეგ ავმაღლებულიყავ ყური დამიგდეთ კურთხეულ არს იგი ვინც თავის მოსვლამდე მოავლინა ძე რომ მისი მოსვლის შემდეგ ავმაღლებულიყავ სამგზის კურთხეულ არს იგი ვინც ძემ მოავლინა რათა ქონოდათ თქვენ წილი მასთან ვინ მოავლინა ძემ მამამ მოავლინა ძე და ძემ ვინ მოავლინა თუ იცით ვნახოთ აბა იქნებ წავიკითხოთ ეს თქვა და წავიდა მუხლზე დავემხეთ და მადლიერებით აღსვლილი მე და პეტრე ჩვენ გულებში ჩვენი გულები ცად იყო მიპყრობილი და ჩვენი თვალებით ვიხილეთ და ჩვენი ყურებით შევისმინეთ ხმები ომებისა საყვირის ჩაბერვისა და ხმა ხალხთა შფოთვისა რომ განმეშორეთ მას ჩვენი გონება უფრო შორს წავიდა ჩვენი თვალებით ვიხილეთ და ჩვენი ყურებით ვისმინეთ ხმა საგალობელისა დაძრულ ანგელოსთაგან ხარობდნენ ისინი და დიდად მადლობდნენ ციური დიდებული მღეროდნენ ფსალმუნებს და ჩვენს ვიხარობდით ამის მერეც ვინებეთ ჩვენი სულების უფრო შორს წასვლა აღვედით მაღლა და არ
მოგვეცა ნება, გვენახა ან და გვესმინა. დანარჩენებმა მოწაფეებმა დაგვიძახეს და კითხეს, რა გითხრათ მოძღვარმა, რა გითხრათ მოძღვარმა, რას ამბობდა იგი, ან სად წავიდა? მიუგეთ, ამაღლდა მარჯვენა, ჩამოგვართვა და ყველას დაგვირდა, რომ ვიცოცხლებთ. გვაჩვენა შვილები ჩვენ, რომ უნდა გამოყვნენ და გვიბრძანა, რომ შევიყვაროთ ისინი და ვცხონდებით მათი გულისათვის. ეს რომ ისმინეს, ირწმუნეს, გამოცხადების, მაგრამ რისთვის იყვნენ ახსენილი იმათ გამო, ვინც უნდა ეშვათ სულით, ხოლო არ მინდოდა, რომ მათ შორის წყერით ახსენილი ენა დამდგარიყო და სხვადასხვა მხარეს წარგზავნე. იერუსალიმის მივემართე მე და ვილოცე, რომ იმ ადამიანთა მსგავსად მეც მქონოდა წილი, ვინც სასოფელს შევიდოდა. ლოცულობდი, რომ შენც მოგეპოვებინა ადგილი იქ საშენოდ და ამგვარად. მეც ცხონდებოდი, ნათას პოვებენ ისინი ჩემი რწმენის მეოხებით და მათი რწმენის მეოხებით, რომლებიც ჩემზე ბევრად მეტია. ასე მოექეცი შენც და ილოცე, რომ მათ შორის პოვო წილი. არ უთქვამს მაცხოვარს იმაზე მეტი, ვიდრე არა ვთქვი და მის გამოცხადებას ვუზიარებთ ყველას, ვისთვისაც გამოგვეცხადა, ვუზიარებთ მათ, ვინც უფალმა თავის შვილებად შვა. მორჩით, მეგობრებო, ეხლა ამას საინტერესო რაღაც ინფორმაციები ხომ მოგვაწოდა ეხლა ამანაც. იმიტომ რომ ეხლა გეტყვით რა, თქვენ თუ ფიქრობთ, რომ ეს ძნელად გასაგებია, ჩემი აზრით ეს სულაც არ არის ძნელად გასაგები, რასაც ეხლა ვკითხულობდით. ეს არის ჩვეულებრივად გასაგები, ეს ჩახედულია საღვთო ჯურში კი არა და ქრისტეს სიტყვაში, ვინც ჩახედულია. არაფერს არ იძახის ისეც ქრისტეს, რაც გაუგებარია რა. მე ვერ ხვდები ეს აპოკრიფი, აი ეს აპოკრიფები რატო ამოაცალეს წმინდა წერილებს. უბრალოდ ვერ ხვდები, იმიტომ რომ აქ არაფერი არ არის ისეთი დაწერილი, რაც ჩვენ დაგვაზიანებს. ნამდვილად არაფერი არ არის ისეთი დაწერილი, რაც ჩვენ დაგვაზიანებს, არამედ პირიქით გვმატებს მეც სინათლეს, ხო? მაგრამ რა ვიცი, ვიღაცამ გადაწყვიტა, რომ ქრისტეზე უფრო ჭკვიანი მამები გვყავდა ჩვენ და წმინდა მამები გვყავდა. ვიღაცამ გადაწყვიტა, ვიღაცეებმა გადაწყვიტეს ეს. ხო და დროა ეს ვიღაცეები, ვიღაცეები, ვინც გადაწყვიტეს ერთ დროს, როდესაც იყო, ცოტა გადავამოწმოთ რატო და რისთვის გადაარჩიეს ეს წერილები, რისთვის და რატო. მნიშვნელოვანი კიდე უფრო ის არის, რომ ჩვენ უნდა ვეძებდეთ იმ წერილებს, რომლებიც დახეულია და ნახევრად არ იკითხება. ეხლა ამ წიგშიც შეგხვდება ეხლა ისინი, რომელიც არ იკითხება ნახევრად და თან ისეთ მომენტში არ იკითხება, როცა ყველაზე საინტერესო მომენტია და როცა გონებას გაგინათლებს ადამიანს, მაგრამ წაშლილია, დაფხაჭრილია, ვერ წაკითხულია და ასე შემდეგ. ხო და ესეც ალბათ როგორი რაღაცაა, იცი? ეს წერილები ახლა ვინც გამოუშვა, ხო? გნოსტიკური სახარება, ის ნელ-ნელა თვითონაც უნდათ რომ იცოცხლონ, თორე თუ კი დედამიწაზე დაიხოცება და სინათლე არ შემოვა და ყოველგვარი სინათლე მოკვდება, ეგენც მოკვდებიან, იციან მაგათმა. და არ უნდა ციკვდილი. ამიტომ ეხლა ესენი გამოუშვეს, რაღაცა დონის მოგვცეს ვითომ განათლება. მერე იმასაც მოგვაწვდიან, რაც წაშალეს, ვითომ ვერ იპოვეს ის ტექსტები. მერე კიდე უფრო მეც მოგვაწვდიან და თანდათან ეგრე დროს მოიგებენ რა. მე ეს დასკვნა გამოვიტანე, თორე ბოროცაც არ სურს პრინციპში სიკვდილი. არ სურს, რატო სურს? დედამიწის განადგურება მას კი არ სურს პირიქით, მას სურს დიდი ხანი, რაც შეიძლება დიდი ხნით ადამიანები თავის მფლობელობაში ამყოფოს, რომ აი თავისი ეგო დაიკმაყოფილოს, რომ აი მე ვარ ღმერთის ნაირი, მე მემსახურებიან ადამიანები.
გნოზისი. გონიერება გადაგვარშეს მეგობრებონა. სიყვარულთან ერთად. დაგემშვიდობები, დავიღალე ახლა იმდენი ვილაპარაკე, თანაც ცხვირში რო ვარ გაჭედილი, ეს უფრო მღლიის და იმედია მალე მომირჩება ეს ცხვირი, რა ვიცი, ესე ხვარი იქნება სულ და უფრო კარგად ვისაუბრებთ მერე. წავედი გაკოცეთ ბერს კოცნით. აქ ვერ დავაკომენტარებ, თორე ეგრე გავაკეთებდი. მოკლედ ერთი სიტყვით ერთად ვიაზროვნოთ რა. შეიძლება ახლა მე რაღაცები რაც წავიკითხე, გამომრჩე, თქვენ ჩაწერეთ ხოლმე. რა გაიგეთ, უფრო საინტერესო. იქნება უფრო მეტი გაიგეთ ვიდრე მე. ან უფრო ნაკლები, ან სხვანაირად გაიგეთ. ჩამიწერეთ რა. მე ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე რაც გავიგე ის არის აბსოლუტური. აბსოლუტი. მე რაც გავიგე, ის გავიგე ჩემნაირად და თქვენ თქვენაირად გაიგეთ. ეს